საღამო მშვიდობისა ძვირფასო ონლაინ მაყურებლებო, 19:55 წუთია და ეს იმას ნიშნავს, რომ გათამაშება 5.35 ოქროს ბურთი როგორც ყოველთვის ეთერშია, იმისათვის, რომ მოგანიჭოთ მოგების სიხარული და დღეს გავწყვებით 2638 ტირაჟს. გეტყვით, რომ დღევანდელი ჯეკპოტის თანხა რასაკვირველია დღესაც გაზრდილია და შეადგენს 213 260 ლარს და ახლა კიდევ მე ავუმუშავოთ ჩვენი ლოტოტრონი, რათა გავათამაშოთ ეს სოლიდური თანხა. 3, 2 და 1. წარმატებები ყველას, ზუსტად ვიცი რომ დღესაც ძალიან ბევრ თქვენგანს გავახარებთ და გავაბედნიერებთ და სანამ ჩამოვარდება პირველი ბურთი, მე კვლავ მინდა შეგახსენოთ, რომ თქვენ აუცილებლად უნდა გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი, რათა ყოველდღიურად ადევნოთ თვალი ჩვენს გათამაშებებს და ახლა კი ნახოთ როგორ დავიწყებთ დღევანდელ 2638 ტირაჟს. მაშ ასე პირველი ბურთი გამოჩნდა, მოემართება ჩვენსკენ და ეს არის 27, ესე დავიწყეთ დღევანდელი კომბინაცია, იმედი მაქვს, ეს რიცხვი არის შემოხაზული თქვენს ბილეთში. ნახოთ რა იქნება შემდეგი. მაშ ასე მეორე რიცხვი არის 32. 27 და 32, ვინც ჩვენი ერთგული მაყურებლები ხართ, იცით რომ მხოლოდ ორი რიცხვის დამტხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეხუთე საპრიზო კატეგორიის მოგებული, ამასობაში მესამე ბურთიც გამოჩნდა და ეს არის 25. ხოლო სამი რიცხვის დამტხვევის შემთხვევაში თქვენ ხდებით მეოთხე საპრიზო კატეგორიის მოგებული. მეოთხე ბურთის ჯერია და ეს არის 28. საინტერესოა, 27, 32, 25 და 28. აჰა, გამოჩნდა. ოქროს ბურთმაც გამოანათა და აქვე მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გაქვთ შანსი მოიგოთ 213 000 ლარზე მეტი. ძალიან უხდება ოქროს ბურთი კომბინაციას. ნახოთ რა იქნება შემდეგი რიცხვი და ეს არის 19. კი ბატონო, 19 დავასრულეთ დღევანდელი კომბინაცია. ახლა კიდევ მე კიდევ ერთხელ გადავიმეორო, თქვენ კი ყურადღებით გადაამოწმეთ. დავიწყოთ. დღევანდელი გათამაშების პირველი რიცხვი არის 27, შემდეგ 32, 25, 28, 19 და მეექვსე ბურთი არის ოქროს ბურთი, რომელიც ესე ძალიან ამშვენებს და ალამაზებს დღევანდელ კომბინაციას და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ ოქროს ბურთის ჩამოვარდნის შემთხვევაში თქვენ გვაქვს შანსი გახდეთ უმაღლესი საპრიზო კატეგორიის მოგებული, კონკრეტულად აი ამ თანხის მოგებული და ახლა კი დაველოდოთ ჩვენ შედეგებს და ვნახოთ ვისთვის აღმოჩნდა დღევანდელი 2638 გათამაშება ყველაზე იღბლიანი და მომგებიანი და სანამ გამოჩნდება დღევანდელი შედეგები ეკრანზე, მე კიდევ ერთხელ მინდა შეგახსენოთ, რომ საქართველოს ეროვნული ლოტერეა თამაშობს ორ ჯეკპოტს, ერთი ჯეკპოტი თამაშდება ჩვენ 5.35 ოქროს ბურთში და გარდა ამისა მეორე ჯეკპოტი თამაშდება ტირაჟი ლოტო 6.42-ში, სადაც შეგიძლიათ მოიგოთ 600 000 ლარზე მეტი, ასე რომ ეწვიოთ ჩვენ საიტს loto.g, ან მთელი საქართველოს მასშტაბით შეიძინეთ ჩვენი ბილეთები და ახლა კი ჩვენი შედეგების დროა. შედეგებიც ეკრანზეა, მოგებული ბილეთების რაოდენობა შეადგენს 585-ს. გათამაშდა მესამე, მეოთხე და მეხუთე საპრიზო კატეგორია. და ახლა კი დროა დაგემშვიდობოთ და გისურვოთ წარმატებები შემდეგ გათამაშებებში. ნახვამდის.